Shalvan Atelashvili arsebulis saarchevno sistemis shetsulas sitkhovs Leiboristuli partiis khemzvanelis gantskhadebit autsilebelia dadginde zusti saarchevno sia. Shalvan Atelashvilis tmit autsilebelia archevnebshi monatsileoba savaldebulo gaxtes da misi sheusruleblobba kanonit ischebodes. Tu aghdishnuli motkhona ar ikneba gatvalisnebuli Leiboristuli partia archevnebis shedegebs araghiaris. Premier Ivanishvili apirebs მასობრივი გაყალბების გზით მოიგოს საპრეზიდენტო არჩევნების შემოდგომაზე, რასაც წინასწარ უცხადებთ, რომ არ დაუშვებთ და ხალხს დაუძახებთ ქუჩაში, არ ვაღიარებთ ამ არჩევნების ლეგიტიმურობას, თუ ახლავე არ გასწორდება საარჩევნო კოდექსი წინახელისუფლებისა, არ მოხდება გათანაბრება პოლიტიკური სუბიექტების, დაფინანსების, რეკლამის, ტელეგაშუქების საარჩევნო კომისიებში წარმომადგენლობის სახით და არ დაკანონდება არჩევნებში სავალდებულო მონაწილეობის პრინციპი.